დღეს საქართველოს სახელმწიფო დროშის დღეა, ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლოს. ეროვნული დროშის დღე 2012 წლიდან აღინიშნება. საქართველოს სახელმწიფოს ხუთჯვრიანი დროშა 2004 წლის 14 იანვარს აღადგინეს. ეროვნულ დროშას დიდი ხნის ისტორია აქვს. ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭო ყოველ წელს მოქალაქეებს მოუწოდებს პატივის მიგების ნიშნით სახელმწიფო დროშები საკუთარი სახლების სახურავებზე აღმართონ და აივნებიდან გადმოფინონ. მოქალაქეებს სახელმწიფო დროშის დღეს ულოცავს გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე. დღეს არის საქართველოს სახელმწიფო დროშის დღე. ულოცავ სრულიად საქართველოს, მოგილოცა ხელისუფლებამ და მინდა რომ ეს დროშა ყოველთვის ამაყად ეჭიროს ყველა ქართველს და ვფიქრობ, რომ ეს სიმბოლიკები, რაც სახელმწიფოს გააჩნია, დროშა, ღერბი და ასე შემდეგ, თითოეული ქართველისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მე არ მიმაჩნია სწორად იმ ევროკავშირისა და ამ დროშების ფრიალი, ეს იყო საბჭოთა კავშირის პერიოდში, კარგად მახსოვს და ის ადამიანები მლიქმნელობის მიზნით ამას აკეთებდნენ. ჩვენი მთავარი დროშა არის ჩვენი სახელმწიფო დროშა, ანუ ხუთჯვრიანი დროშა და აი ამას უნდა სცეს ყველა ქართველმა პატივი.